მოგესალმებით. დღეს მოგიტანეთ უმარტივესი თაფლიანი ნამცხვარი, რომელიც ძალიან სწრაფად და მარტივად მზადდება. კრემიც არის უსწრაფესი და უმარტივესი. ამიტომ დარჩით შინაურულთან ერთად და აუცილებლად მოამზადეთ ეს განუმეორებელი უგემრიელესი დესერტი. მაშ ასე დავიწყოთ. 5 სუფრის კოვზი თაფლი მოვათავსოთ ქვაბში. დავამატოთ 150 გრამი კარაქი და მუდმივი მორევით კარაქი გავადნოთ. აუცილებელია კარაქი ბოლომდე გადნეს, ხოლო შემდეგ დავამატოთ კოვს ნახევარი ჩაის კოვზის სოდა და კარგად ავურიოთ. სოდის დამატების შემდეგ მასა ეგრევე აქაფდება. შემდეგ გადმოვიტანოთ ქვაბი ცეცხლიდან და შევაგრილოთ. მასა აი ასე გამუქდება და ბისკვიტიც კარგი ფერის იქნება. ცალკე ჯამში ავთქვიფოთ 4 კვერცხი მწիկ მარილთან და 150 გრამ შაქართან ერთად. მასა უნდა გაოთხმაგდეს, უნდა ავთქვიფოთ კარგად, გათეთრებამდე. როცა კვერცხს და შაქარს კარგად ავთქვიფავთ, დავამატოთ ჩვენი უკვე შეგრილებული თაფლიანი მასა. შეგიძლიათ დაამატოთ 2 ან 3 პორციად. და კვლავ კარგად აურიოთ მიქსერის საშუალებით. შემდეგ კი დავამატოთ ახალ გაცრილი 320 გრამი ფქვილი და კვლავ ავურიოთ მიქსერის საშუალებით ფქვილის გახსნამდე. მიღებული ცომი გადავიტანოთ ქაღალდ ჩაფენილ საცხო ფირფიტაზე. ფირფიტის ზომაა 42-30-ზე და გამოვაცხოთ წინასწარ გახურებულ ღუმელში 180 გრადუსზე. საოცრად არომატული და თაფლიანი უფაფუკესი ბისკვიტი გამოდის. ამ ბისკვიტით შეგიძლიათ გამოაცხოთ სხვა უგემრიელესი ტორტები. ბისკვიტი უკვე გამოცხვა, რომელიც გადამოვიტანოთ. მაგიდაზე მოვაშოროთ საცხობი ქაღალდი და გავჭრათ შუაზე. ასევე ჩამოვაჭრათ გვერდები, რომლებიც შემდეგ მოსაყრელად გადავინახოთ. აი ასეთი ფაფუკი ფენა გამოდის, რომელიც შეგვიძლია გავჭრათ კიდევ შუაზე და გამოგვივა 4 უგემრიელესი თაფლიანი ფენა. ბისკვიტისგან ჩამონაჭრელი ნაწილი დავქვათ ბლენდერის საშუალებით, ან შეგვიძლია დავაქუცმაცოთ ხელითაც. ახლა კი მოვამზადოთ უმარტივესი და უსწრაფესი არაჟნის კრემი. 700 გრამი არაჟანი, აი ასეთი სქელი კონსისტენციის მოვათავსოთ ჯამში. პორციებად დავამატოთ 100 გრამი შაქრის პუდრა და 1 ვანილი და უბრალოდ აურიოთ კოვზით ან ნიჩბით. და კრემიც მზად არის. უსწრაფესი და მსუბუქი არაჟნის კრემით დავკრემოთ ჩვენი მომზადებული თაფლიანი ფენები. ზემოდანაც წაუსვათ და გვერდებზეც და მოვაყაროთ ჩვენი დაფქული ბისკვიტის ნაფხვენები. და ტორტიც მზად არის მისართმევად, რადგანაც დაკრემისთანავე ეს ნამცხვარი შეგიძლიათ ეგრევე მიირთვათ. არაჩვეულებრივი თაფლიანი ბისკვიტისთვის შეგიძლიათ სხვა კრემიც გამოიყენოთ. ტორტი ნებისმიერი კრემით უგემრიელესი გამოდის. შინაურულზე არის ასევე ძველებური მედოკისა და ძველებური ჩიტირზის რეცეპტებიც. დღეს სულ ეს იყო. არ დაგავიწყდეთ, გამოიწერეთ შინაურული, რომ ნახოთ ყველა მარტივი რეცეპტი. მადლობა რომ გვიყურეთ. მომავალ მარტივ რეცეპტამდე.